შეიძლება ყოველდღე იღებდეთ საკვებს, რომელიც თქვენს ჯანმრთელობას ვნებს და ეს არც კი იცოდეთ. ფიქრობთ, რომ პრობლემა მხოლოდ ჩაქარში ან კალორიებშია. ცდებით. ერთი და იგივე კალორიის მქონე ორი პროდუქტი ხანდახან ორგანიზმის სრულიად განსხვავებულად მოქმედებს. რატომ? იმიტომ რომ შესაძლოა თქვენ ულტრა გადამუშავებულ, სრულიად გარდაქმნილ საკვებს მიირთმევთ, რომელიც არ შეიცავს პირვანდელ სასარგებლო ნუტრიენტებს. ბოლო წლებში ათობით კვლევა აჩვენებს კავშირს ულტრა გადამუშავებული საკვების დიდი რაოდენობით მოხმარებასა და სიმსუქნის ტიპი 2 დიაბეტის სხვადასხვა კარდიოვასკულური სისტემის დაავადებებს შორის. ამიტომაც არის ეს მყარი სამეცნიერო რეალობა და ხომ არ ვაზვიადებთ რა გავლენა აქვს დამუშავების პროცესს თუ ყველაფერი ისევ ბოლოს კალორიებამდე დადის. დღეს შევეცდებით ერთად გავრეკვიოთ სად მთავრდება მარკეტინგი და იწყება მეცნიერება. ჩვენს სტუმართან, ნუტრიციოლოგ თორნიკე ელუქიძესთან ერთად უპასუხებ ყველაზე საინტერესო კითხვებს ამ თემაზე. მთლიანად უნდა ავკრძალოთ თუ არა ამ ტიპის საკვები, თუ საკმარისია ის ვაკონტროლოთ და მისი რაოდენობა და როგორ მართოთ ჩვენი კვება სწორად. თორნიკე, მინდა დავიწყოთ მთავარი კითხვით ამ თემატიკის, რა არის ულტრა გადამუშავებული საკვები და რატომ შეიცვალა წარმოადგენა, რომ სწორედ ის არის მთავარი პრობლემა ჯანმრთელობისთვის დღესდღეობით. ულტრა გადამუშავებული საკვები თავის თავში მოიცავს ბევრ პროდუქტს და უმრავლესობა პროდუქტს, რომელიც ყოველდღიურად ჩვენ მივირთმევთ და ამასობაში ისეთ პროდუქტებს, რომელიც წესით ჯანსაღ კატეგორიაში გადის. ანუ ჯანსაღი და ულტრაპროცესირებული საკვები არც ტოლობას ნიშნავს და არც გამორიცხავს. იმიტომ რომ ულტრაპროცესირებული საკვები ერთ სიტყვაში ხარშავს ძალიან ბევრ პროდუქტს. რეალურად ულტრა გადამუშავების და გადამუშავების ესეთი საერთაშორისო აღიარებული კონცეფცია არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს ნოვა კლასიფიკაცია, სადაც 4 ჯგუფად არის დაყოფილი საკვები, რომელიც არის მინიმალურად დამუშავებული და ულტრა გადამუშავებული, მათ შორის 4 სტადია. მინიმალურად დამუშავებული საკვები არის საკვები, რომელიც თავის პირველ ფორმას არის მოცილებული რაღაც სახით მაინც. მაგალითად, მინიმალურად დამუშავებული საკვები, მაგრამ მაინც დამუშავებული არის ვაშლის ჭირი, რომელიც ვაშლის დეჰიდრაციისგან მივიღეთ. მინიმალურად დამუშავებული საკვები ასევე არის ულტრაპასტერიზებული რძე, რომელიც ჯანმრთელობისთვის სასარგებლო მონაცემებს მოიცავს და ეს უსაფრთხოა, თუმცა გადამუშავებულ კატეგორიაში გადის. რო ავიღოთ ვაშლიდან ულტრაპროცესირებამდე, მივიღებთ ვაშლიდან ჭირს, რომელიც არის მინიმალურად დამუშავებული, ჭირისგან შემდგომ მივიღებთ ვაშლის ჯემს, რომელიც პროცესინგის შემდგომ სტადიაზეა. აქ უკვე დანამატები შემოდის, იმის რომ ვაშლის ჯემი იყოს მეტად სასიამოვნო, მეტად სტაბილური თაროებზე და ვაშლის ჯემისგან შემდგომ შეიძლება მივიღოთ ულტრაპროცესირებული დღის საუზმე ვაშლის გემოთი ან ვაშლის ჟელიბონი, ყველაზე უხეში მაგალითით. აი ესე მივედით ვაშლიდან, რომელიც და მე ჭირიდან, რომელიც არის მინიმალურად დამუშავებული ულტრაპროცესირებულ სახემდე. ეხლა როცა კითხავს ვამთ, არის თუ არა ულტრაპროცესირებული საკვები ჩვენ დღევანდელი პრობლემა, პასუხია კი. ზოგადად დამუშავებული საკვების მიღების სტატისტიკა ამერიკაში არის დაახლოებით 80% დღიური კალორიების. ულტრა გადამუშავებული მათგან რამდენია სამწუხაროდ არ ვიცით, საქართველოში მსგავს სტატისტიკა სამწუხაროდ არ გვაქვს, მაგრამ თუ შევხედავთ როგორ დასავლურ კვების სტილს მიუყვება ჩვენი სუპერმარკეტები, ჩვენი ყოველდღიურობა, ვივარაუდებთ, რომ იგივე პრობლემა ჩვენც გვიდგას. როგორც ჩვენ თქვი, ულტრაპროცესირებული საკვებთან დაკავშირებით 10 წლეულების განმავლობაში ბევრი კვლევა ტარდება, რომელიც უკავშირებს ულტრაპროცესირებული საკვების მაღალ მიღებას, გულსახმის სისტემის დაავადებებს, ტიპი 2 დიაბეტს, მეტაბოლურ დარღვევებს. თუმცა, ეხლა უნდა გავუმჯობინოთ აქ ორი კონცეფცია. გვაქვს კვლევები, რომლებიც გვაჩვენებენ კორელაციას, ერთს და შედეგსა და ორ დამოუკიდებელ მონაცემს შორის კავშირს. მსგავსი ბევრი გვაქვს ულტრაპროცესირებულ საკვებზე, რომელიც ტარდებოდა 3, 6, 9, 12 წელს განმავლობაში. სადაც ნამდვილად ადამიანებიც მოიხმარდნენ მეტად ულტრაპროცესირებულ საკვებს, უფრო მეტად ჰქონდათ მულტიმორბიდულობის რისკი გაზრდილი. თუმცა რა ხდება თორნიკე, რომ ახსენეთ რა არის მულტიმორბიდულობის ტერმინი, რომ ეს არის ტერმინი, რომელიც მეუბნება რომ კონკრეტული დამოუკიდებელ ერთეულს აქვს კავშირი სიკვდილიანობის ნებისმიერი მიზეზის გაზრდაზე და წამყვანი აქ არის კარდიოვასკულარული დაავადებები, ტიპი 2 დიაბეტი, მეტაბოლური დაავადებები, სიმსუქნე და ასე შემდგომ. მეორე ნაწილია რა ხდება კონტროლირებად კვლევები, სადაც ჩვენ შეგვიძლია მიზეზს და შედეგს შორის კავშირი დავიჭიროთ. ესეთი შედარებით მცირე გვაქვს, მაგრამ რაც გვაქვს, მინდა ვახსენო, რომ არის ჩატარებული იდეალური კვლევითი დიზაინით. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში 2019 წელს დაიწყო პირველი კვლევა, 10 ადამიანი იყო აყვანილი ერთ ჯგუფში, 10 კაცი და 10 ქალი, რომელიც ჯგუფიც მიუყვებოდა 14 დღის განმავლობაში ერთი ჯგუფი ულტრაპროცესირებულ საკვებით მაღალ დიეტას, ეს იყო დაახლოებით 99% საკვების რაც მიირთმევდნენ. 99% იყო ულტრაპროცესირებული. მაშინ როცა საპირისპიროდ მეორე ჯგუფი მიირთმევდა თითქმის სრულიად ესეთი სავსე პროდუქტით, პირველადი პროდუქტით დიეტას. და საინტერესო არის ის, რომ ეს ორივე ჯგუფი იყო კონტროლირებად გარემოში. არ გადიოდნენ ლოკაციიდან და კიდევ ერთ საინტერესო ნაწილი მათთვის საკვებზე წტომა არ იყო შეზღუდული. ანუ უნდა მიირთმოთ იმდენი, რამდენიც სურდათ. ოღონდ დღეში 3 ულუფა, 2 ხემსით. ეხლა საუზმისთვის რას მიირთმევდა სტანდარტული ჯგუფი? მიირთმევდა დილით ხილს,
ბერძნულ იოგურტს და თხილაულ თესლაულს. მაშინ როცა ულტრაპროცესირებული ჯგუფი მიირთმევდა იოგურტს დამატებული შაქრებით, მიირთმევდა სიმინდის ფანტელებს და ამასთან ერთად აყოლებდა წვენს. ანუ თითქმის ორი მსგავსი საუზმის კონცეფცია და ეხლა მაყურებელმა შეიძლება ამოიცნოს თავი რომელს უფრო მიირთმევს ხოლმე დილაობით, თუმცა ერთი ულტრაპროცესირებული, მეორე საღი პროდუქტით. რაც ნახეთ იყო ის რომ 14 დღის განმავლობაში მე ამ ჯგუფებმა ადგილი შეიცვალეს. ერთი კვირის განმავლობაში საშუალოდ ჯგუფმა რომელიც ულტრაპროცესირებულ საკობს მიიღებდა მოიმატა დაახლოებით 9 კილოგრამი, თუმცა როგორც დაბრუნდნენ სტანდარტული კვების ნაწილზე დაიკლო 9 კილოგრამი. ანუ ცალსახად ვიცით რომ ულტრაპროცესირებული საკვების მაღალი მიღება ასოცირებულია წონის მატებასთან და კონკრეტულად ცხიმოვანი მასის მატებასთან. დღესდღეობით თითქოს ამ ტერმინა ულტრაპროცესირებული შეცვალა junk food-ის სახელი, ან ზოგადად არაჯანსაღი საკვების სახელი. ერთი და იგივეზეა აქ საუბარი, თუ შეიძლება არაჯანსაღი იყოს არაპროცესირებული საკვების, რომელიც უამრავ შაქარს შეიცავს მაგალითად. ყველა უმეტესობა არაჯანსაღი პროდუქტი ულტრაპროცესირებულია თითქმის ყველა. მაგრამ ყველა ულტრაპროცესირებული პროდუქტი არ არის არაჯანსაღი. მაგალითად, ულტრაპროცესირებული პროდუქტი შეგვიძლია ვთქვათ მაღალცილოვანი, დაბალცხიმოვანი, ბერძნული იოგურტი, რომელიც ჯანსაღი კვების გზაზე კუნთური მასის მატებითაც შეიძლება დასრულდეს. და კვლევები გვეუბნება, რომ ძირითადად უმრავლესობა ულტრაპროცესირებული პროდუქტს ახასიათებს როგორ ყოფთ. აქ უნდა იყოს დამატებული 5 ინგრედიენტი მინიმუმ და მაყურებლისთვის რო გადმოატრიალოთ ეტიკეტს თუ იწყება და ურაბზად ცდება ინგრედიენტების სია, დიდი ალბათობით ულტრაპროცესირებული პროდუქტი კი ჯეროს ხელში. ამასობაში რა ახასიათებს არის ჰიპერგემრიელი, ბევრი კალორიების შემცველი, არასაკმარისი ნუტრიენტების ფონზე, რაც მიყვარს საბოლოო ჯამში გადამეტებულ მიღებასთან. ხანდახან მარკეტში რო ჩავდივარ ხოლმე, უზარმაზარი სია არის ნამდვილად წარწერილი და ზოგ შეიძლება ეწეროს, რომ ცხიმიანი არ არის, უშაქროა, შეიცავს რაღაც ცილას, ანუ ბევრი კარგი რაღაც წერია და რამდენად მნიშვნელოვანია საერთოდ ეს წარწერები მომხმარებლებისთვის და რამდენად არის ანდო ხანდახან. ეტიკეტის კითხვა არის ალბათ ერთ-ერთი ღირებული უნარი, რომელიც ადამიანს მას შეიძლება გამომუშავოს მით უმეტეს, როცა თავად უწევს საკვების მომზადება და მასზე შოპინგი. რა შეგვჭირდება ეტიკეტის კითხვა, რომ არ დამაბნიოს გარეკანმა. აწერია უშაქრო, ან დამატებული შაქრების გარეშე და გადმოუტრიალებ და ნახევარწყლს მაინც შეიცავს. ანუ რეალურად, როცა ვკითხულობ ეტიკეტს, ჩემთვის რა მიზანია, მე მაღალცილოვანი პროდუქტი მინდა ვეძებ მაღალცილას. ნაკლებად დამუშავებული პროდუქტი, როგორც წესი, პირდაპირ არ ასოცირდება ჯანსაღთან. გააჩნია რეალურად რას ვეძებ და რა მინდა. კიდევ ერთხელ მაშინ როცა უმეტესობა ულტრაპროცესირებული პროდუქტი საკვებს და ზოგადად კვების სტილს არაჯანსაღისკენ ცვლის. არის ერთი ულტრაპროცესირებული პროდუქტები, რომელიც ჯანსაღ კვების გზაზე მეხმარება. ეს იქნება მაღალცილოვანი პროტეინ დესერტი, დაბალცხიმოვანი იოგურტები და რძის პროდუქტები, რომელსაც ბოლო წლებამდე, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების გაიდლაინები გვეუბნებოდა და ეხლა მოიხსნა შეზღუდვა ცხიმებზე, თუმცა საბოლოო ჯამში მხოლოდ ინგრედიენტების სია არ მაძლევს იმის თქმის საფუძველს, ეს უკეთესი თუ არა ეს პროდუქტია, მაგრამ რას ვადარებ? შემიძლია ავიღო 2 სიმინდის ფანტელი, ერთ გავნახო 22 ინგრედიენტი, აქეთ ვნახო 12 ინგრედიენტი და მხოლოდ ამის საფუძველზე ავარჩიო 12 ინგრედიენტიანი თუ შეესაბამება ჩემს ნიკე, ახლა ახსენე ამერიკის გამოცდილება, საკმაოდ დიდი ცვლილება მოხდა ბოლო პერიოდში და რობერტ ეფ კენედი ჯუნიორის ახალმა კანონმდებლობამ თავდაყირა ამოადგილა პირამიდა კვების, რომელიც აქამდე ამბობდა, რომ უნდა იყოს რაციონი უფრო დატვირთული, ბურღულეულით იქნება ეს ზოგადად ნახშლებით და ახლა უკვე გადავედით უფრო ცილოვან და ცხიმოვან საკვებზე. რამდენად სწორად მიგაჩნია ცვლილება და ხომ არა დრო რომ ჩვენც იგივე მაგალითი საქართველოში გადმოვიღოთ ასე. მე მგონი რა პირამიდაც ნახატეს ამერიკელებმა ქართველებმა დიეტას დიდი ხანია მიუყვებით. მაღალი ცილებით, ცხიმებით სავსე დიეტას და ქართული კერძები, რომელიც ჯანსაღია, მაგრამ ასოცირებულია ნაჯერი ცხიმების, ცხოველური ცხიმების მაღალ მოხმარებასთან. ეს პირამიდა არის რაღაც ქართულ პირამიდის მსგავსებას ვეძახე. საკმაოდ ესეთი კონტროვერსიული გადაწყვეტილება მიიღეს ამერიკელებმა. ხალხში ბევრი მომხრე ყავს სპეციალისტებში, ბევრი მოწინააღმდეგე. ჩემი აზრით გაყოფილია პირამიდასთან დაკავშირებით, მომწონს მაღალცილოვანი მიდგომა, თუმცა არ ვეთანხმები ნახევარწყლების მსგავს შეზღუდვას, იმიტომ რომ მათ შორის საქართველოში დაბალნახევარწყლოვანი დიეტების კულტი არსებობს, რომელიც თავის თავში გულისხმობს, რომ მე აუცილებლად წონას დავიკლებ, რომელიც ესე არ არის და ბოჭკოს მთელმარცვლოვანი პროდუქტის და მცენარეული საკვების პრიორიტეტაცია ვიცით რამდენად ჯანსაღკვებით არჩევანთან და შედეგებთან ასოცირდება. ეს პირამიდა ნაკლებად მოიცავს გასუმართულობას, მათ შეწყვიტეს ცხიმებთან ბრძოლა, მაგრამ დაიწყეს ძალიან დიდი ბრძოლა junk food-ებთან, ულტრაპროცესირებულ პროდუქტებთან, რომელიც ნახოთ რა შედეგებს მოგცემს, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ გაიდლაინები შექმნილია ჯანდაცვის ინტერვენციისთვის და ინდივიდუალურ დონეზე თითქმის არასდროს აქვს ხოლმე პირდაპირი შედეგი.
ანუ ადამიანი რას მიირთმევს თეფშს როგორ აწყობს. ნაკლებად არის ხოლმე განპირობებული პირამიდის გაიდლაინით, არამედ სხვა გაიდლაინებით, რომელიც ინდივიდუალურ კერძთან მიმართებით გვეხება. თეფში ახსენე ახლა მე მახსოვს ჩემი და ასევე შენი სამეცნიერო განათლების დროს გვასწავლეს რომ არსებობს თეფშის დაყოფის პრინციპი, თქვა რომ 4 ხად გავყოფ და რას სივრცე და ადგილი უნდა დაეთმოს, ხო? დღეს როგორ შეიცვალა ეს პრინციპი დაყოფის და დღეს შენ თავად როგორ აწყობ შენ ყოველდღიურ რაციონს? ჯანსაღი თეფის პრინციპი არ შეცვლა. ამერიკელებმა ფოკუსი გადაიტანეს ახალ პირამიდაზე, მაშინ როცა ჰარვარდს აქვს იდეალური ჯანსაღი თეფშის მოდელი. ამასობაში მინდა გითხრათ, რომ საქართველოში კლინიკური ნუტრიციოლოგიის მიმართულებით ძროები გვაქვს და უფრო კარგად გვექნება ქართული ჯანსაღი თეფშის მოდელი, იმიტომ რომ გაიდლაინებს სჭირდება ადაპტაცია. ლევონ შემკითხე წეგან პირამიდა უნდა გადმოვიდანოთ თუ არა ჩვენს რეალურად კონტექსტს აქვს მნიშვნელობა და ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას და ხელმისაწვდომ პროდუქტებს. ჩემი თეფშის პრინციპი მიიმსგავსებულია ჰარვარდის ჯანსაღი თეფშის მოდელთან, სადაც თეფში გვაყოფილი 4 ნაწილად, სადაც 1/2 უჭირავს ნახრისწყლებს, თელმორსმან ბურღულებულს და ხილს, მეოთხედი უჭირავს ცილებს და მეოთხედი ასევე უჭირავს ჯანსაღ ცხიმებს. თუ ადამიანი არის ჭარბწონიანი და სულ ზონაში დაიკლოს, არის ბევრი რჩევა ამაზე, რომ არის საჭირო მეტი ვარჯიში და სიარული თქვა დარბაზში ამისვლის შემდეგ, რამდენად დიდი როლი უჭირავს კვებას იმაში, რომ წონა დავიკლოთ და აუცილებელი თუ არა, რომ ამისთვის ასევე ვივარჯიშოთ, რომ მივახციოთ კლებას ზონაში. კარგი, ჯერ ვთქვათ ის, რომ საქართველოში ჭარბწონიანობის და სიმსუქნის სტატისტიკა არის საგანგაშო. 78%-ია ჯამური ჭარბწონიანობა და სიმსუქნე ამერიკაში, საქართველოში 65%-თან მიახლოებული, ევროპაში ვართ მეორეები, მხოლოდ თურქეთი გვისრებს საბედნიეროდ. ეს ჯობს იმას, რომ ჩვენ ქვეყანაში გავრცელებული კვებითი ჩვევები თუ საკვების მიღება არის დაახლოებით მსგავსი მთელი განვითარებული მსოფლიოს პრობლემებთან. ეხლა შემოდის კითხვა, კვებას ვაკონტროლებ თუ ფიზიკურ აქტივობას? პასუხია ორივე. თუმცა წამყვანი როლი უჭირავს კვებას და ფიზიკური აქტივობის აუცილებელი ნაწილი, რომელიც წონის მენეჯმენტში მეხმარება, ეს არის არასავარჯიშო აქტივობის ნაწილი. რაც ნიშნავს, რომ მე დარბაზში კი არ დავდივარ კვირაში 3-ჯერ, არამედ დღის განმავლობაში ვასრულებ მცირე ინტენსივობის, მაგრამ ბევრ მოქმედებას. მაგალითად, ვრეცხავ ჭურჭელს, კიბეებით ავდივარ, სადაც მივდივარ, მანქანას რომ შორს დავაყენებ, არ მწყინს და ფეხით გასავლელ გზად ვიყენებ. ყოველგვარ გონება რომ მინიმალური აქტივობები როგორც ხელის და ფეხის თამაში, ამან შეგიძლია დამატებით 800 კალორიის დეფიციტი მოგიტანოს დღის განმავლობაში. ამიტომ ფიზიკური აქტივობა სტრუქტურიზებული ვარჯიშით ბევრი ბენეფიტი აქვს. გულსახმლის სისტემის ჯანმრთელობა, კუნთური მასის მატება, მეტაბოლური პროფილი, რომელსაც არ გამოურიცხავთ, უბრალოდ როცა საქმე კონკრეტულად წონის კლების ჭრილს ეხება, ყველა პირველია არასავარჯიშო აქტივობები და მას დამატებული ძალისმიერი ვარჯიშები იდეალურია, იმიტომ რომ ადამიანებმა ბოლო წლებში, მათ შორის საქართველოში, დაიწყეს მეტად დარბაზში სიარული ვარჯიშობთ მეტად, მაგრამ რატო ვერ შეეტყოვეს ჩვენ ჭარბწონიანობის სტატისტიკას? როგორც აღმოჩნდა, კვირაში 3-ჯერ 1 საათიანი ვარჯიში ვერ აბალანსებს 160+ საათის მჯდომარე ცხოვრების წესს. ეხლა უნდა გითხოთ ერთი ძალიან საინტერესო რა ხშირად განხილვადი თემა, სახლში მომზადებული საკვები და საჭმელი. ხშირად ბევრი ფიქრობს, რომ სახლში მომზადებული საჭმელი არის ჯანსაღი. და ეგ რამდენად მნიშვნელოვანია ეს არის ყოველთვის ჯანსაღი მნიშვნელობა და გაზია საუბარი. თუ სახლში გაკეთდა, აუცილებლად უნდა იყოს ჯანსაღი და კარგი ჯანმრთელობისთვის. დამოკიდებული ადამიანის ცოდნაზე, როგორც კულინარიის, ასევე ნუტრიციოლოგიის. იმიტომ რეალურად საქართველოში სტატისტიკურად ტრანსხიმები, რომელიც ვიცით, რომ ცალსახად ამოსაღებია რაციონები, ეს არის მარგარინი, სპრედი და სხვა, რომელიც ცხობისთვის გამოიყენება, საქართველოში ყველაზე ხშირად ტრანსხიმებს ხვდებით ან ნაკითხაჭაბურში, ან სახლში გამომცხვარ გურულ ღვეძელში, რომელიც თან კარგია, იმიტომ რომ თუ ცნობიერება აიწევს სახლში მორჩება დედა, ბებია, გურულ ღვეძელის და ცომეულის მარგარინით და დაჩათი და მსგავსი სპრედებით თუ ტრანსხიმებით გამოცხობას და შენ კითხვაზე პასუხია, ყოველთვის სახლში მომზადებული საკვები არის ჯანსაღი. ისევე როგორც გარეთ ნაყიდი საკვები არის ყოველთვის არაჯანსაღი. გაიჩნია რა პრიორიტეტები მაქვს, ჩემ ცოდნაზეა დამოკიდებული როგორ მართავ, თუმცა უმეტესობა პროდუქტს რომელსაც გარეთ მივირთმევ, ნაკლები კონტროლი მაქვს და როცა სახლში ვაკეთებ, მეტი კონტროლი მაქვს, თუ ამას ცოდნაც ემატება, მეტი შანსია ჯანსაღობის გზაზე მეტი შედეგი მივიღო. კიდევ ერთი კითხვა რაც ასევე ბევრს მგონი აქ დღეობით არის ყველაფერში დღესდღეობით თქოს არის ცილა. იქნება ეს იოგურტი, სასმელი, თითქმის ყველა პროდუქტი რაც კი იყიდება მაღაზიაში მგონია რომ იმისთვის რომ უფრო მეტად რეკლამენტდეს ამატებდნენ რომ აქვს 20 გრამი ცილა, 18 გრამი ცილა და ამავდროულად ბევრი შეიძლება საკმაოდ დიდი რაოდენობით შაქარსაც, მაგრამ ეს ამას ჯაბნის და ამიტომ ის მაინც უნდა ვიყიდო. მაგრამ ცილა წერია დიდი ასოებით. ხო, დიდი ასოებით გარეკანზე რომ ცილა არის ბევრი ამ პროდუქტში. რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს ცილის რეკლამირება და მართლა აუცილებელია თუ არა ყველა მიიღოს ამდენი ცილა.
ცილა არის ნუტრიენტი, რომელზეც ყველაზე ნაკლებად დაუბენ ნუტრიციოლოგიაში, ნახევარწყლობსა და ცხიმებს შორის ყოველთვის ნივთებია, მაშინ როცა ცილა ვიცით რომ გჭირდება. კუნთის მასმეტება მინდა ცილა მჭირდება, წონის კლობა მჭირდება, ცილა მჭირდება, სიმაღლეში ზრდა მჭირდება, მოზარდისთვის ცილა მჭირდება. ამიტომ ცილა როგორც ნუტრიენტი მეტი მიღებით ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხოა. არის მითები, რომ თირკმელს აგიტურთ უწყალით შეავს, რომელიც არც ერთ კლუბში არ გამოვლენა ჯანმრთელი ადამიანისთვის. ამიტომ ცილის მაღალცილოვანი პროდუქტები ზოგადად ბენეფიტურია ვიდრე ნეგატივის მომცემი. ეხლა აქ მარკეტინგში შეიძლება მოვუწყდოთ ერთი ცილა იყოს გამოყენებული მაგალითად ჩაქრების გადასაფარად და მეორე ნაწილი რო ხედავ რო აწერია მაღალი ცილა, რას ნიშნავს მაღალი ცილა. აქ შემოდის ეტიკეტირების სტრატეგიები, სადაც მაღალცილოვანი პროდუქტად შემიძლია ჩავთვალო პროდუქტი, სადაც კალორიების 25%-ზე მეტი მოდის ცილიდან და დავაწერო მაღალი პროტეინი 25% ცილა. უმეტესობა ადამიანს გონია რომ 25 გრამი ცილა აქვს, რომელიც ერთი ულუფის კარგი დოზაა. ამიტომ მივდივარ და ვყიდულობ შედარებით ძვირადღირებულ პროდუქტს, რომელიც იმდენ ცილას არ მაძლევს, რამდენიც მჭირდება. ეს არის ის რისკები, რომელსაც უნდა გადავხედო, ვიცოდე ეტიკეტის აღქმა. თუმცა საბოლოო ჯამში მაღალცილოვანი პროდუქტებისგან ყოველთვის დადებითად მივისწრაფვით ჩვენ მარკეტებთან მიმართებაში, მით უმეტესაც მაღალცილოვანი პროდუქტები გვაკლია, იმიტომ რომ უმრავლესობა პროდუქტი დასავლური სტილიდან გამომდინარე არის მაღალი ნახევარწყლობის, მაღალი ცხიმების შემცველი, რაც მეტი მაღალცილოვანი პროდუქტის ალტერნატივა გაჩნდება. ჩემი აზრით მით უკეთესი, თუმცა მარკეტინგს უნდა ვერიდოთ, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც დადებითად უყურებ მაღალცილოვანი პროდუქტების მიღებას. და ჩვენ საბოლოო კითხვა ასე ძალიან ცხელი თემატიკა არის ასპარტამი, რომელიც ბევრი კვლევის შედეგად ტოვებს განსხვავებულ შთაბეჭდილებას. დიდი კვლევაში რაშენ, რომელიც ამბობდა, რომ თაგვებში ეს ნივთიერება არის საკმაოდ დამაზიანებელი, არის ონკოლოგიური დაავადებების გამომწვევიც კი, თუმცა არის კითხვები დოზაზე, არის თუ არა ონკოლოგიური მოხმარება უშაქრო სასმელი, რომელიც ასპარტამს შეიცავს, ჯანსაღი თუ ონკოლოგის გამომწვევი მომავალში, ხო? შენი აზრი რა არის და შენ თუ ურჩევ შენს კლიენტებს და პაციენტებს, რომ ჩაანაცვლონ შაქრიანი სასმელები უშაქროთი. ხელოვნური დამატებები რო გავუყავთ ერთ დიდ ბუკეტში, მიუხედავად იმისა, რომ ყველა განსხვავდება ერთმანეთისგან, მათ შორის ასპარტამი, იქნება ეს სუკრალოზა, იქნება თუ ეს აცეტილკალიუმი. ყველა მათგანზე არის კითხვის ნიშანი. ეს კითხვის ნიშანი წამოსულია, როგორც ჩვენ თქვით, თაგვებზე ჩატარებული კვლევიდან და ყველა კითხვის ნიშანი მიდის ძირითადად ონკოლოგიურ დიაგნოზამდე თავის ტვინის, ფილტვის მსმენელების და ეს კითხვის ნიშნები, როგორც შეცდება თაგვებში, ადამიანის მსგავსი კვლევა ჩატარებული არ გვაქვს, ამიტომ ვერ გადმოვთარგმნით და ამასობაში, როგორც ახსენე, არაფიზიოლოგიური ოდენობით იყო მიღებული ასპარტამი კვლევები, რომელიც გვაქვს მაგალითად იგივე ოდენობა, რაც თაგვისთვის იყო ასპარტამი, ადამიანისთვის იქნებოდა 64 კილა გაზიანი სასმელი. შესაბამისად, არავინ არ სვამს 64 კილას დღეში სტაბილურად, ამიტომ გადმოთარგმნა კვლევების არ შეგვიძლია, ნაკლებად ვიფიქრებდი ონკოლოგიურ დიაგნოზებზე, უფრო მეტად, რაც ვიცით, არის ხელოვნური დამატებები, მაშინ როცა არ განიცდიან გლუკოზის მსგავს მეტაბოლიზმს, სისხლში გლუკოზას არ წევენ, შესაბამისად, ინსულინის პასუხს არ იწვევენ, მანამ ხვდებიან სულ ნაწილში ჩვენს პრობიოტიკებთან და გრძელვადიანი მოხმარებისას პირველი რისკი, რაც მედარდება, არის ნაწლავური მიკროფლორის დაზიანება და შედეგად გამოწვეული მეტაბოლური დაავადებები, ოღონდ ამას სჭირდება ძალიან დიდი ხანი, დიდი ოდენობა გაზიანი სასმლის შაქრის ჩამოსვლის მოხმარებისას. ამ კვლევების მიხედვით, ახლა როგორ ვიქცევით, იმიტომ რომ კვლევა არ მეუნება სამოქმედო ნაბიჯებს ყოველდღიურობაში. თუ უშაქრო გაზიანი სასმელი ხდება ალტერნატივა ჩემთვის იმითი, რომ გემოს მოვიკლავთ კბილის განცდის და 270 კალორიის 5 ჩაის კოზის დამატებულ შაქრების ნამცხვარს არ შევჭამ, ამ შემთხვევაში ბენეფიტურია. მაგრამ ზოგიერთ ადამიანში კბილი გემო, თუნდაც უშაქრო, მეტი ტკბილის სურვილს იწვევს. ამერიკის გაიდლაინები შეიცვალა. აქამდე უშაქრო დამატებები იყო პრიორიტეტი. ეხლა მთავარი კითხვა წამოვიდა, მაშინ როცა უშაქრო ჩამოსვლებელი არის არა შაქარი, არ ნიშნავს რომ არის უსაფრთხო. აი ესეთი კაცრი მოწოდება გქონდა, რომელსაც ვეთანხმები, თუმცა ჩემ პრაქტიკაში ყოველდღიურობაში, რასაც ვასწავლი ამასობაში სტუდენტებს არის ის, რომ გააჩნია შემთხვევას, თუ ადამიანს უშაქრო გაზიანი სასმელი საბოლოო ჯამში ბენეფიტს აძლევს ჯანსაღი გზაზე და ეს არის 1 კილა უშაქრო გაზიანი სასმელი ჩამნაცვლებლად, კარგი სტრატეგიაა, მაგრამ თუ ეს გაზიანი სასმელი ხდება დღეში 2, 3, 4 და ამასობაში იწვევს ჭარბობას, ამოსაღებია და აუცილებლად ჩასანაცვლებელია წყლით. თუმცა დღეში 100 დღიდან 100 დღე წინ რომ დამინდოთ უშაქრო და შაქრიანი გაზიანი სასმელი, 100 დღე უშაქრო გაზიანი სასმელს ავირჩევ. თორნიკე, სანამ წახვალთ, აუცილებლად უნდა გკითხოთ და გთხოვოთ, რომ ჩვენ მაყურებელს და მათ შორის ჩვენც რჩევა მოგცეთ, რა არის ის რაღაც რამდენიმე რჩევა და მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჯანსაღი კვების, ასე ვთქვათ, სტანდარტებს მივყვეთ. ჯანსაღი კვება იწყება შევსებით და რა აკრძალვით. ეს იქნება პირველი მოსამოობა, რომელსაც ალბათ ყველა ადამიანს ვეთყოდი, მათ შორის ულტრაპროცესირებული საკვების ჭრილში, მათ შორის ხელოვნური დამატებების ჭრილში, რაც ვამატებ რაციონში, რაც მაკლია და რაც უდავ, რაც არ უნდა მივიღო. ძალიან დიდი მადლობა. ნამდვილად საინტერესო იყო თქვენი სტუმრობა. დიდი მადლობა. მადლობა, კარგი კითხვის.